იგი გადადის ევროპის ლიგაზე, ჩრდილო ირლანდიური ლარნი იქნება იბერიას მოწინააღმდეგე. თუ დაძლევს იბერია სლოვანის ბარიერს, ამით გაინაღდებს კონფერენს ლიგის ჯგუფს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ხოლო თუ ევროპის ლიგაზე გადავა და იქიდან გამოეთიშება ასპარეზობას, აქ სახიფათო მომენტია. არტმა შესრულდა და გოლი მიხილეთ მაინც ტაიმის ბოლოს. ვერ მოხერხდა ამაგარიშის შენარჩუნება შესვენებამდე, ყუხარევიჩი უკრაინელი ფორვარდი გატანილი გოლის ავტორი. ვერ მოახერხა გოლის გადარჩენა. ნახოთ განმეორებით რამდენიმე რაკურსი იქნება. ისევ დაცვის შეცდომა, იქ ბურთი მოხვდა სელიმოვიჩს, საშინლად დაუხვედრა ბურთი სელიმოვიჩმა, უფრო ძლიერად, ან უფრო სხვა მიმართულებით მაინც უნდა ქონოდა აქცენტი იბერიას მეოთხე ნომერს რომ გაეშვა ბურთი იდეალურად. ეს არის დრევანდელ სეზონში მთავარი გამტანი საერთოდ იბერიასი. აქ ეპიზოდს მივადევნოთ თვალი, ქართველებს აქვს შანსი და გაიტანეს პირველი გოლი იბერიას ფეხბურთელებმა და სწორედ სიხარულაშვილი აი სივრციდან როგორი ეფექტური დარტყმა შემოგვთავაზა მან. 1-1 იბერია კვლავ თამაშია, ორი მატჩის ჯამში კი ანგარიში ხდება 3-1 და გარკვეულწილად შანსებს იბრუნებს ქართული გუნდი. ყოველ შემთხვევაში მშვიდად ვეღარ იქნება სლოვანი და მოუწევთ მათ უფრო მეტი კონცენტრაციით თამაში, უფრო მეტი ბრძოლა იმისთვის რომ